შეზღუდვების შემდეგ ქართუ-ჯგუფში მუშაობაც ჩვეულ რეჟიმში განახლდა. რამდენიმესაათიანი შეფერხების შემდეგ ის საცავი გახსნეს, რომელსაც თანამშრომლების გათავისუფლების გამო დილიდან ვერ აღებდნენ. ჯგუფის ახალი დროებითი ხელმძღვანელი უკვე შეხვდა მმართველი გუნდის წევრებს და საკუთარი პრიორიტეტები გააცნო. მოტივირებული ვარ ქართუ-ჯგუფს, რაც შეიძლება მეტი შემოსავალი მოუტანო, რომ თანხები ბიუჯეტში დროულად გადავრიცხო, განაცხადა უგულავო. შეგახსენებთ, რომ ახალი მმართველის დანიშნვის შემდეგ ქართუ-ჯგუფის პრეზიდენტი და მთელი დირექტორატი გადააყენეს. თანამდებობიდან გათავისუფლდა 8 დეპარტამენტის ხელმძღვანელიც. დილით ქართუ-ჯგუფის თანამშრომლები გამოცხადდით სამსახურში, უკვე დაგხვდა ბატონი ვლადიმერ უგულავა, ეს არის მმართველი, რომელიც დანიშნა სასამართლომ. ჩატარდა მცირე თათბირი, შეხვდა თანამშრომლებს, გაგვისაუბრა, გითხრა რომ მისი მოტივაცია და მისი მიზანია რომ შემოსავლები გაიზარდოს, მოგება მიიღოს ქართუ-ჯგუფმა, ქართუ-ბაკვა, რომელსაც გადარიცხოს ბიუჯეტში. აი ეს მოკლე შეხვედრა ჰქონდა, ამის შემდეგ ინდივიდუალურად ხვდება თანამშრომლებს და მიდის გაცნობის პროცესი.